Harvey Weinstein-ის სასამართლო განაჩენის გამოტანიდან ერთი წლის თავზე ჰოლივუდის პროდიუსერის ადვოკატებმა სასამართლოს გადაწყვეტილება გაასაჩივრეს. Weinstein-ის ადვოკატების განცხადებით, მედიისა და საზოგადოების ზეწოლის შედეგად სასამართლო პროცესი მიკერძოებულად ჩატარდა. Ადვოკატების თქმით, ნაფიც მსაჯულთა სიის შედგენისას შეცდომები იქნა დაშვებული, ხოლო პროკურატურის მიერ წაყენებული მტკიცებულებები ნაკლოვანებებს შეიცავდა. 79 წლის Harvey Weinstein-ის ბრალი 2020 წლის თებერვალს გაუპატიურების ორ შემთხვევაზე დაუმტკიცდა, რის შედეგადაც მას 23 წლიანი პატიმრობა შეეფარდა. ჰოლივუდის პროდიუსერის თქმით, იგი უდანაშაულოა და სექსუალური აქტი ორმხრივი შეთანხმების საფუძველზე განხორციელდა.